მე მაინტერესებს აი ამ საუბრის შემდგომ, ეხლა დღეს თქვენ როგორ თვლით? აი ეს ტერიტორია, რაზეც ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ, კონტროლდება საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, ან ის მოსახლეობა სარგებლობს ამ ტერიტორიით ეხლა დღეს? ბევრად უფრო ეფექტურად, ვიდრე ამას ახერხებდა, სანამ ამას გავაკეთებდი. სრულად სარგებლობს. ერთ წუთი. ანუ კონტროლდება და სარგებლობს ხალხი? მისმენთ? დიახ. მოსახლეობა სხვა რამ საქართველოს ხელისუფლების მიერ ეს ტერიტორია უკან. ეხლა მე არ ვიცი 5 წლის განმავლობაში, 4 წლის განმავლობაში იქ რა ქენით, მაგრამ კონტროლდებოდა სრულად აი ეს ბუფერული ზონა, რომელსაც თქვენ ატყუებთ საქართველოს მოქალაქეებს და ეუბნებით, რომ დავკარეთ 100 ჰექტარი, ტყუილს ამბობთ უბრალოდ, ტყუილს. ერთ წუთი. ტყუილს რომ, ისე ამბობთ ამ ტყუილს, რომ ფაქტობრივად ჩუქნით. ერთ ნუ ნერვიულობ, კაცო, ნუ ნერვიულობ. სანერვიულოდ კი გაქვს საქმე. ნუ ნერვიულობ, იმიტომ რომ მე ძალიან მარტივ კითხვას ვსვავ, ერთ წუთი კაცო. მარტივ კითხვას ვსვავ. ანუ ამბობ ეხლა, რომ ის ხალხი აქ ვინც მოვიდა და იქ ვინც ცხოვრობს, ტყუილს იძახის? რომ ვერ შევდივართ იმ ტყეში. ბატონო, თქვენ საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრს ერთი წუთით დაკითხვაზე რომ მიიყვანეთ პროკურატურაში. ერთი წუთით დამაცადე ეხლა. დამსხმენად გახადეთ სუსის ხელმძღვანელი. ნახე, გავიგე. გავიგე რომ გაიჭედე. გავიგე რომ გაჭედილი ხარ. გაჭედილი ხარ ერთი წუთი ბატონ თენგიზ ერთი წუთი. ის ხალხი ვინც იქ ცხოვრობს, ეხლა უცხოეთიდან რო ლაპარაკობს, გახარია. ის არის მართალი, რომელიც ამბობს, რომ იქ თურმე ხალხი შედის ამ ტერიტორიაზე, აი მილიონ კვადრატულ მეტრზე, თუ ის ხალხი არის მართალი, რომელიც იქ ცხოვრობს და აქ მოვიდა და ამბობს, რომ ვეღარ შედის იმ ტერიტორიაზე. რომელია მართალი? მართალია ის, რომ ის ხალხი იქ თავისუფლად უნდა შედიოდეს, თუ ვერ შედის. არა, უნდა შედიოდეს, მაგრამ ვეღარ შედის. თქვენი უნიათობის ბრალია მე. აი უყურე ეხლა რა შია საქმე. ეს არის თქვენი უნიათობის ბრალი. ნახე, არა, ნახე. აი ნახე, ეხლა შემდეგი კითხვა. ეგ უკვე წაგებული ხარ. იმიტომ რომ ანუ დაადანაშაულე ის ხალხი, რომელიც იქ ცხოვრობს. და ეხლა საზოგადოება ვის დაუჯერებს? უცხოეთში გაქცეულ გახარიას დაუჯერებს თუ ის ხალხი, ვინც იქ ცხოვრობს და ვინც ამბობს, რომ აი ამ ტყით ვეღარ სარგებლობს. ეს გასაგებია ერთი წუთი. იმ მომენტიდან ვეღარ სარგებლობს, რაც თქვენ იქ ჩადგით საგუშაგო. ეს არის მომენტი. ეხლა შემდეგი კითხვა. ეხლა შემდეგი კითხვა. თქვენი ამოცანა იყო ის, რომ ნაკლებად ეფექტურად რო აკონტროლებდით ამ ტერიტორიას, ნუ როგორც თქვენ თვლით, უფრო ეფექტურად გაგეკონტროლებინათ და ამიტომ ჩადგით ეს საგუშაგო, ხო ესეა? უფრო ეფექტურად გავეკონტროლებინა ერთი, მაგრამ ეგ არ იყო მთავარი. მთავარი იყო ის, რომ ბორდერიზაცია არ მომხდარიყო. ხო, კი ბატონო, ბორდერიზაცია არ მომხდარიყო, უფრო ეფექტურად გაგეკონტროლებინათ. მაგას ვამბობ, მაგას ვამბობ. კი ბატონო, ნახე. არა, აღარ უნდა ეხა ამდენი გასაგებია რომ კითხვები კი ისეთია რომ პასუხებს ვერ ცემთ. ანუ ამოცანა ეს იყო, რომ უფრო ეფექტურად გაგეკონტროლებინათ. მაგრამ რეალობაში რა მოხდა? ბორდერიზაცია არ მომხდარიყო. ბორდერიზაცია. დადასტურდა ეს, ნახე, ერთ წუთი, გამოსაკითხ პირს მივმართავ. დაკავებები იყო და არ დადასტურდა ეს სუსის მიერ. არ დადასტურდა დაკავებები. იყო სულ ორი პირის შეჩერება აი ამ ტერიტორიაზე და შემდეგ ჩამოსვლა და თქვენი ამოცანა რა, ანუ უფრო უკეთესი სიტუაცია ყოფილიყო საგუშაგოს დადგმის შემდგომ, აღმოჩნდა რომ საერთოდ დაკავებები აღარ არის ამ ტერიტორიაზე და აღარც ბორდერიზაცია აღარ არის, აღარც შეჩერება აღარ არის, იმიტომ რომ მთლიანად წაიღეს საგუშაგოს დადგმის შემდგომ ეს ტერიტორია. ანუ გამოვიდა რომ თქვენი გადაწყვეტილებით რეალურად აბსოლუტურად უარეს მდგომარეობაში აღმოჩნდა ეს ტერიტორია. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დადასტურებულია სუსის მიერ. თქვენ თუ სხვა, ნახეთ, თქვენ თუ სხვა რამე ფაქტი გაქვთ, ვიდრე სუსი ამბობს, რომ ამ ტერიტორიაზე დაკავებები არ ყოფილა, ეს უნდა მოგემზადებინათ აქამდე. 10 დღეა თუ 12 დღეა უცხოეთში ხართ, კაცო, და ეს კითხვა რო გვექნებოდა, ეს არ იცოდით? დაკავებები ამ ტერიტორიაზე არ ყოფილა, საწინააღმდეგო ფაქტი თქვენ არა გაქვთ, ეს ნიშნავს იმას, რომ საგუშაგოს დგავთ იმ ტერიტორიაზე, სადაც მეტანაკლებად ეფექტურად ხორციელდება კონტროლი ჩვენი მხრიდან. ხალხი იქ დადის, ტყეში დადის, იქ პრობლემა არ აქვს, მხოლოდ ამ წლების განმავლობაში ორი ადამიანი შეაჩერეს და არ დააკავეს და ისე გაუშვეს და თქვენი გადაწყვეტილების შემდგომ ამ ტერიტორიაზე რეალურად მივიღეთ ის, რომ საერთოდ ვეღარ სარგებლობენ. აი ეს არის სურათი.